Diego Gushulis personal origami painted by the Art Gallery at the exposition of the Tanamedrove Cartolim Khatris Uakhlis in Amusha Rabiat Armadgenili, Gushulis Samotis Iubiles Etuneba. Nahatabis Autorist Romalis Tanamedrove Cartolim Khatrobis Kelam Nishtolo and Exposition Shirev, Damonet Leobas, Esuquerigit Meotegamo Pena Ikneba. Galleria Gushulis personal or expositions, Pirol Dekembram de Uma Spins Labs. Ეს არის აბსოლუტო თახლები. ყველასთვის ყველასგან დამალული. Მინდა და რომ მეც მენახა ისინი ერთად ერთ საგამოფენო სივრცეში და რანაირი იქნებოდა, იმიტომ რომ მე ეხლა ვმუშაობ. უყურებ რა ხდება. Ნახოთ, მომძანდით. Ერთად ავათვალიეროთ. TBC Art Galleria წელს გაიხსნა TBC ბანკში. ეს არის TBC ბანკის ერთ-ერთი საიუბილეო პროექტი, რადგანაც მოგეხსენება TBC ბანკი წელს აღნიშნავს 20 წლის თავს. უკვე ეს არის მესამე გამოფენა TBC Art Galleria-ისთვის და მე მინდა გითხრათ, რომ მართლა ძალიან დიდი ინტერესია საზოგადოების მხრიდან ყოველთვის ამ გალერეაში გამართულ ექსპოზიციებზე.